მოგესალმებით, ამ ვიდეოში ვისაუბრებ 5G ტექნოლოგიის გამოყენებაზე სამედიცინო სფეროში. 5G ტექნოლოგია რევოლუციურ ცვლილებებს გვპირდება ჯანდაცვის სფეროში. ტელემედიცინა, რობოტული ქირურგია, პაციენტის დისტანციური მონიტორინგი. მხოლოდ რამდენიმე მაგალითია იმისა, თუ როგორ შეუძლია 5G-ს ჯანდაცვის ტრანსფორმაცია. ერიქსონის პროგნოზით 2026 წლისთვის ოპერატორებს, რომლებიც ამ ტრანსფორმაციაში ჩაერთვებიან, 76 მილიარდი დოლარის შემოსავლის მიღება შეუძლიათ. პაციენტებზე ზრუნვა მხოლოდ ერთი ასპექტია, რომელსაც 5G ცვლის. ტელემედიცინის სერვისის პროვაიდერებმა მოთხოვნის უპრეცედენტო ზრდა განიცადეს, რადგან საზოგადოებრივი ჯანდაცვის წარმომადგენლები პაციენტს კლინიკებში ვიზიტების ალტერნატივას სთავაზობენ. 5G ქსელები ცენტრალურ ღრუბლოვან პლატფორმებთან ერთად გადატვირთულ ჯანდაცვის სისტემებს შეუძლიათ დაეხმარონ ტელემედიცინის ზრდაში და ჯანდაცვის ხელმისაწვდომობის გაზრდაში სოფლებში, სადაც ექიმების მხოლოდ 10% მუშაობს. გლუკოზის და არტერიული წნევის მონიტორებთან, ჭკვიან ტექნოლოგიებთან და აპლიკაციებთან ერთად 5G-ს დახმარებით შესაძლებელია პაციენტის ჯანმრთელობის მონაცემების რეალურ დროში ინტეგრირება პერსონალური მოვლის გეგმებში. 5G-ზე მომუშავე AR და VR ტექნოლოგიას კი სამედიცინო განათლების რევოლუცია შეუძლია მოახდინოს. ლონდონის უნივერსიტეტში პედაგოგები AR-ს იყენებენ, რათა სტუდენტები მაღალი რისკის მშობიარობის სცენარისთვის მოამზადონ და გადაარჩინონ სიცოცხლე. მადლობა ყურადღებისთვის.